შეზღუდვების მოხსნის განახლებული კალენდრის მიხედვით ყველა სახის საზოგადოებრივი ტრანსპორტი 29 მაისიდან ამუშავდება. Მოლები, მაღაზიები და ღია სივრცის რესტორნები მომხმარებლებს 1 ივნისიდან მიიღებს. 8 ივნისიდან კი ყველა ტიპის რესტორნები და სასტუმროები გაიხსნება. ბიზნესისთვის საქმიანობის განახლების ვადების გარდა ამ ეტაპზე უცნობია იმ რეგულაციების შესახებ, რისი დაკმაყოფილებაც ოპერირების შემთხვევაში სავალდებულოდ შესასრულებელი ექნებათ. Რაც დღემდე არ გვაქვს დაგვჭირდება, ეს არის რეგულაციები. Amas aku zalien didi mishlodoba rats sheileba strafat gvirdeba regulatsiebi ro chven movemzadot tundats igive shemotsmebisvis rats ekhla ikna ganmartebuli aravis ara aks samokmedo gegma ra unda davakhvedrot igive Savaldebulo guidelines-ebis sabolo dokumenti arts restoratorebs miugiat, tumtsa metnaklebad matvis uke tsnobilia im motkhovnebis shesakheb, romlis datsvat ghia tipis restoranebs uke orshabatidan, danarchen qvela tipis samaspinzlo datsesebulebats ki 8 ivnisidan mouzevs. Საბოლოო დოკუმენტი ჯერჯერობით არ არის გადმოგზავნილი. ეპიდემიოლოგებისგან გარკვეულ კორექციას ელოდება სახელმწიფო, იმიტომ რომ იმისათვის რომ გადმოგეგზავნოს, ჰავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის დისტანცირება, ეს არის ნაკადების კონტროლი და მათი თერმოსკრინინგი და უშუალოდ კვების წარმოების უსაფრთხოების თანმიმდევრული და ჯაჭვური დაცვა. Შიდა სივრცეები თავისთავად ცხადია, ბევრად უფრო შედარებით უფრო კრიტიკულად საკონტროლო იქნება, რადგან ეს არის დახურული სივრცე და კიდევ ერთხელ დავამატებ, რომ ამ სივრცეების განიავება, ინტენსიური განიავება მოხდება, რათა მინიმუმამდე დავიყვანოთ რისკები ოპერირების ნაწილში. Ჩვეულ რეჟიმში ვეღარ გააგრძელებენ ოპერირება სავაჭრო მოლებით, სანამ საბოლოო დამტკიცებულ გაიდლაინებს მიიღებენ, უკვე იციან რა მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევთ მოლებს და რა პირობით მოახდენენ ობიექტებზე მომხმარებლების დაშვებას. როცა მომხმარებელი შემოდის, აუცილებლად უნდა კონდეს პირვადე, რომ შემო უნდა გაიაროს გზბარიერი, რის შემდეგაც უკვე ჩვენ ვაკონტროლებთ ის ტემპერატურას ან ხელის საზომით, ამ ეტაპზე ან ერთი ორი კვირის მიოცა ნაკადები მოიმატებს უკვე ეს აუცილებელია უკვე ვიდეო სკრინინგი ანუ ვიდეო თერმული კამერები რომელთაც გავაკეთებ უკვე დიდ ნაკადებს ასევე მომხმარებელი ვერ მოიხსნის პირბადეს ბოლში ყოფნის პერიოდში და თვითონ 1 კვადრატულზე 10 კვადრატულზე ერთი ადამიანი იყოს მაქსიმუმ კერძო სექტორის საპასუხოდ ჯანდაცვის სამინისტროში დღეს განგვიმარტეს, რომ ყველა სავალდებულოდ შესასრულებელ რეკომენდაციას სამინისტრო დღის ბოლომდე გამოაქვეყნებს. მოლებსაც შეეხება აღსანიშნია, რომ აქ მოხდება ერთიანი ვიდეო სკრინინგის საშუალებით მომხმარებელთა გაკონტროლება. სასტუმროებში, რაც იცვლება, ასევე მოთხოვნა იქნება, რომ მოხდეს ყოველდღიური თერმოსკრინინგი, შესაბამისი დროებითი ბარიერები იყოს, დეზინფექციის ვალდებულება შემოდის გაზრდილი ოდენობით და ამასთანავე მომსახურება, ეგრეთ წოდებული ასე იგი შვედური მაგიდის ტიპი ოდნავ იცვლება და თვითონ მომსახურე პერსონალი მოახდენს კვებით უზრუნველყოფას მომხმარებლების, იგივე ეხება ბარებს. ერთადერთი საკითხი, რაც მოლების შემთხვევაში ღიად რჩება მაღაზიებში გასახდელების შესაძლო გაუქმებას ეხება, თუმცა როგორც ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელმა განგვიმარტა, ეს რეგულაცია სხვა ტიპის სავალდებულოდ შესასრულებელი რეკომენდაციით შეიცვლება. ჩვენ ამ ეტაპზე ამ შეზღუდვას არ ვაწესებთ, არამედ გაზრდილი და მომეტებული სადეზინფექციო საშუალებებით, ხშირად დასუფთავებით მოხდება მსგავსი ადგილების პრევენცია და მომხმარებელთა უზრუნველყოფა. Რაც შეეხება საზოგადოებრივ ტრანსპორტს, ყვითელი სამარშრუტო ტაქსების გარდა ფეხსეთ გომის შეზღუდვა ავტობუსებით და მეტროთი მგზავრობაზე არ გავრცელდება და ერთადერთი სავალდებულო მოთხოვნა მგზავრებისთვის დამცავი პირბადის დარება იქნება. Ამ ეტაპზე არის მხოლოდ პირბადის თემასთან დაკავშირებული მოთხოვნა და ამ მიმართულებით განხორციელებთ მონიტორინგს. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ქვეყანაში შეზღუდვები 31 მარტიდან მოქმედებდა.